ხურიდან განაახლებენ თამას ქუთაისელი ფეხბურთელები შეიძლება ალბათ ჩატოდება მაღალი ჩატოდება კარგი დარტყმა და ბრწყინვალე გოლი კაპანაძის მორიგი ეფექტური გოლი რა კარგი გოლი გაიტანა განმეორებით ნახავთ ჩვენ კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ ალბათ თორნიკე კაპანაძე აღმოჩნდება საუკეთესო თორნიკე კაპანაძის გოლი საუკეთესო გოლთა შორის და თავისუფლად შეიძლება რომ თუნდაც პირველ ადგილზე რადგანაც ამ ტურში არ ვიცი როგორი გოლები გავა მაგრამ ეს ძალიან კარგი გოლი და ძალიან ლამაზი გოლი იყო ხოჩა თორნიკე კაპანაძე მერვე წუთზე ანგარიში გაიხსნა განმეორებით ხედავთ ეხლა ამ ეპიზოდს დოლიძე ჩაწოდება საჯარიმოში და იხედავთ კაპანაძე მარტოდ მარტოა და ეფექტურად ვარდნაში მეკარისაგან მარჯვენა დაბალ კუთხეში გადაგზავნა გურთი მშვენიერი გოლი გამოვიდა მართლაც რომ ყველა ალბათ მაღალი დონის ფორვარდი დიდი სიამოვნებით მოაწერდა ამ გოლზე ხელს